მოგესალმებით, გვენუყურებთ ჯეოთიმის YouTube არხს და უყურებთ მორიგ ეპიზოდს ქართული ფეხბურთის შესახებ. ჯეოთიმი რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ კვლავ ინგლისია ფეხბურთელთან, რომელიც ყველას ძალიან გიყვართ ფეხბურთელი, რომელიც შესანიშნავ ფორმაშია. მანამ არა დაიწყებთ ამ ვიდეოს ყურვას, გთხოვთ გამოიწეროთ ჯეოთიმის YouTube არხი, მოიწონო ეს ვიდეო და ჩაუჯექი გიორგი ჩაკვეტაძე ჯეოთიმის YouTube არხზე. წავედით. ჩამოვედით მეგობრებო ლონდონში და ახლა მივდივართ Enfield-ში, ჩაკვესთან სახლში. საკმაოდ გვიანია, მთელი დღე გზაში ვიყავი. 12 საათი ხდება უკვე აქ. კი, 12 საათი ხდება. სადაც 40 ლონდონის აეროპორტიდან ჰიტროუდან არის 45-50 წუთი გზა ჩაკვეს ახამდე. გუშ ჩანთას ოლაგერი დაურეგე და ნუ რაღაც ვილაპარაკეთ რა და რამე წამოვაყოლეო რა და მე თანუ ისეაც ვაპირებდი წაღებას რაღაცეების და მეთი აი რა გინდა თქო რა და ისეთი რაღაც მითხრა წამოიღეო რომ ამ წამამდე მგონია რომ მეღადავა მაგრამ მე წამოვიღე და თქვენ ერთად ვნახავ რეაქციას რა რეაქცია იქნება თუმცა განფუთავს თუ განხუთავს რა როგორ ეძახით მაგას რამდენიმე წუთში ერთ ნახევარ საათში რამდენიმე წუთი რა შუაშია და ყველაფერს ნახავთ. ძვანიჩკა. საცხოვრად ჩამოვედი. აგე ძმა. ოპა, აა ძმა ერთი გაითავი. და ბიჭო, რავი, ხა მე ხო არ ვიცი შენ როგორი მოყვარული ხარ, ამიტომ აგერ შებოლილი სულგუნი ძმა. შებოლილი, არ გინდოდა. მართლა? არ გიყურ შებოლილი? სუგუნი იმერული ასნიშნავს. ვიძმა გამომართვი ესენი. გამომართვი. ჩაყო, ჩაყო, ჩაყო. წითელი ტრემლები. ვინ მოს? არა, ძმა ტრემალი. გამფუთვა, განხუთვა. აი, ძმაჩკა. მე სახლის ტურსაც მეგობრებო შემოგთავაზებთ. დილი 7 საათია მეგობრებო. ჩაკომით ხარ 37 საათს უნდა გაიგუძოს, იმიტომ რომ 8 საათზე მეგონი ბაზაზე მიდის. რა თქმა უნდა, ინგლისი საკმაოდ ცუდი ამინდია გარეთ. სიგოდა. მაჩის ინაშეკრები, მაგრამ მაჩის ინა ვარჯიში აქვს ჩაკოს ხვალარი ძალიან მნიშვნელოვანი და მაგ სანდერლენდთან. პირველად გლოსანია სანდერლენდის ხოთაშორის ცხელში და სახში საკმაოდ კარგი თამაში ელოდებათ და დღეს მაჩის ინა ვარჯიშია და მე როგორც ვიცი არის შეკრება. აში. Good morning. Good morning, ბიჭო, უნდა გაგაცილო დიდი ხოლ გაითამაშია და ორ გეძინა. არც. არ გეძინა? ისმენ ეკან გუძინგების. ამ ინდია ეს გარეთ რა არის იმენა. სამანი ვერ ხარ. არასდროს. თუ არა უნდა გაუმჩნიო. არა, ძმა, ვაფშე არ ჩანს. მე შენს ულამაზეს ფეხსაცმელების კოლექციას ვაპირებ. რა ზომა აქვს ფეხი? 21. შეიძლება დაიწყება ლოგინის გასწრება. დილის რუტინა, მეგობრებო. ლოგინის გასწორებით, ხელი პირის დაბანით. აი, ამიშა. შეიძლება პანჯერაში გახედვით. და დაწუწუნებით თუ რა კარგი ამინდია რა. ჩამოძე ასე დავე. არაფერს ბიჭო მისმინე. შენ მოდი ხარ თან შეკრავა და შედიხარ თუ ბრუნდები მე. მოუშე. ისე უნდა გახვიდე ბიჭო, არ ფიცარში ხცივდება. ეს სულაცები უნდა გამიგიცე. შე. ჩუაცეთში.
ეს არის ცოდინე. მეგობრებო, სანამ ჩაგო ვარჯიშია, მე როგორც შეგპირდით, პატარა ჰაუს ტურს გაგიგეთებთ. საძინებელი ოთახი ნახეთ. საძინებელი ოთახი ნახეთ დილით, როცა უკვე ჩაგო ვარჯი მიდიოდა, ალაგებდა ოთახს. თუმცა რამდენიმე საინტერესო ადგილს დაგათვალიერებინებთ. პირველია ჩევამჩნიე და ჩემი აზრით ყველას გაინტერესებთ არის ის, რომ თუ რას კითხულობს ამ მომენტისთვის ჩაკვე, მაგრამ სანიშნე საუსკეთებული ანი ბიზანტის კარმა და არის რომელ გვერდზეა ნახოთ. ნახეთ რა საყვარელი სანიშნე აქვს ჩაკვე. 23 გვერდზეა. PlayStation-ი, ალბათ შემოგთავაზებთ ჩაკვეს წამების კადრებსაც აუცილებლად შემოგთავაზებთ, მეგობრებო. და ძალიან საინტერესო რაღაც, აუ, ხოთაშორის თითი დავიწვი. რაღაც გარეცხვა მიდოდა კოუზის და მეთქვით მოუშვი ძალიან ცხელი წყალი და ეგრევე დამეცა ბომბად ხელებზე. ჩაკომ შეგვიძლია ფოტოებს გადავიღოთ ლონდონში. უცებ რა თქმა უნდა ამის შესახებ იქნება ამ ვიდეოში. თუმცა ყოველთვის არის საინტერესო აპარატი, რომელთაც აპირებს რომ გადავიღო შენ ფოტოები. აი ეს პატარა უსაყვარლესობა. წინაზე ვიყო ჩამოსული, აპირებდა იდვას. ნახტო რა ფოტოები აქვს შეგინეთ. Wow. Wow. ნახეთ, აი უბრალოდ აი არ ჩანს ჩემი ეს, აი ძალიან ბევრი გულს და კომენტარს და ლაიქს იმსახურებს ეს პიროვნება. გაუთიშოთ თორე, დაგვცეთ ხლავს. რა თქმა უნდა, ახალ სახლში ეს ფოტოშორის წინაზე, სხვა სახლში იყო. ვიტამინების კუთხე. ძილი, საღდგენი, პროტეინი და ეს პლაკატი კი იცით, ჩაკვეს რო აჩუქეს ევროპის ჩემპიონატზე გასვლის შემდეგ. მალე მოვაგიოთ და დაგიბრუნდებით პატარა ჰაუსტური დანთრობულია, დილითაზინველი ნახეთ ეს მისაღები არის. და Сейчас дау еще репенс. Ну, уйдя вартиши, да. საერთო სესიამ ლომურ
unboxing-ი, unboxing-ი. ჩაკვა მომიტანა საჭმელები და თქვენთან ერთად დავაგემოვნებ. ხოდა შორის YouTube-ზე ჭამისნა ვიდეოებს მაგარი ნახვევი აქვს და ასე რომ ხო, ხო, აბა. თქვენთან ერთად მეგობრებო თქვენთან ერთად დავაგემოვნებ და განვიხილავ როგორ დაუკურდები რამდენიმე წუთში. ვიწყე მეგობრებო დაგემოვნების პროცესს. ეს არის ბაზიდან წამოღებული საკვები, ხო? არა? სამწუხაროდ. აჰა. ნახტავა. როგორც თან. შეკოსანდია სხვა, ერთი მოხდა. სტეიკი. ანუ ის შეკოსანდია, რომ არის სამანი. რა გადავწე? რა არის სამანი მოგვა. და აქეთ არის ხოთა შორის sweet potato საქართველოს არ მიჭამია არასდროს. უბეჭამ. აკი საქართველოს არ მიჭამია. sweet potato. დაგვეხმარეთ, დაგვეხმარეთ, ძმა დაკავებული მაქვს. თხილ, თხილ. ამა ნახოთ. თებში არ გინდა ძმა, რავი. ნახა ზანგემრიელია ყველაფერი. მადლობა ჩაკვას. მადლობა ნოთფორდის სამზარეულოს წევრებს. ორი წელი იყო ჩამოსული, წელს ეგრე მოქონდა ბრინჯი ქავ, თეუზი და რაღაც ძალიან კარგი რაღაც ემოიტანა. აი ევროპაში ხნუ კარგუნდებში და კარგ ჩემპიონატებში ეგ არის აი განსხვავება, რომ ყოველთვის შეიძლება ბაზაზე ვარჯიშის მერე იყვებო წამოიღო საჭმელების სახლში და მაგაზე ფიქრი ვაგიწოს კვებაზე და გუნჩი უკვე ყოველთვის დაალაგებული, ბევრად უკეთესი სიტუაცია არა და ბევრად უფრო კონცენტრირებული ხარ საქმეზე რა. მეგობრებო, ჩაკვე დღეს მიდის მატჩის წინა შეკრებაზე, ხო როგორც სანდერლენდთან აქვს თამაში და რომელიც საათი 1 საათში უნდა წავიდეს სასტუმროში და ცოტა ხნით ისვენებს მანამდე სახლში და აი 2 წელი ლაპარაკობ ხო? არა, არა, მე ესეთ კარგ ადამიანს ესაუბრები ხა, როგორ არ უნდა გამოვაჩინოთ ეს ჩვენ, მე მგონი, რავი, აი მეგობრებო, აი ესე ძმაკა, ესეთი ძმაკაცო არის დასაფასებელი აი ზოგადად. ხო, სიამაყე ძმა. ნიესალმე ჯეოთიმის მაყურებლებს უდუშ. აში ჩე. არ უყვარს მაგას კამერები, არ უყვარს და რატო ასეთი. ჩაქთავს ხა და გაიზია. ზორუა, ზორო. ეხა ე ლაივში ხარ, ეხა გიყურებს 14000 კაც. ნიესალმე. ნიესალმე ჯეოთიმის მაყურებლებს. აი მე და ჩემს მეუღლეს თუ როგორ არის, ასე და ნიესალმე. გენაცვალი გაიხა, ნომი. მე ძდორო მე ჩვენებინა რომ მოგოთ როგორ ისვენებს ჩაკვე. ჩაკვე რა კარგად წევხარ. ნაი, რა თავს დავანი. მოგლეთ ჩაკვე წავა ხა მალე უკვე შეკრებაზე რა და ერთჩები მარტო და მიბარებს რომ ჭკვიანად იყავი რა მე არ გააფუჭო რა. ჩაკვე იპრანჭება მეგობრებო. შეკრებაზე მიდის. თქვი, თქვი, აბა კამერაში თუ იტყვი, თუ არ შეგცხობა, წანაც მითხარი, როგორ გული მატკინე. მეგა ძმაო, ახალს ოგონია მაპულინგებ და რეებს არ მეძახი ბიჭო. დადი ბიჭო, თავი დაბანდი თორე. თორე? ნია ხი გამოგადრეს თალე და მატჩის დღე უოტფორდში შვენიერი ამინდია, იდეალური ამინდია. მე-4 თვარ ინგლისში და ჯერ ესეთი კარგი ამინდი არ ყოფილა.
დაიბის პოზე რო შემოდგომა და ძალიან წვიმდა გუში, კინახეთ ვიდეოშიც. გიო სასტუმროშია შეკრებაზე, მე ხა ტაქსველოდები და მალე უკვე ვიქნები უოტფორდის სტადიონზე. მოვედით მეგობრებო სტადიონზე და ჩვენი ძმა და მეგობარი უნდა გაგაცნოთ. Data. Ovelli Zizakhis rom. Yeah, come on, what for? Sunland. Sunland. No. Score prediction. No, that's 2-0. 2-0. Yes. Watford. Yes. Do you know Sunland's position? Yeah, I'm from Georgia and it's my friend is playing for Watford, so. Oh, fair play. Good luck. 3-0. ხოლო აგერ data ფიქრობს რომ იქნება რა უნდა და ზმას რა მეთქი რაღაცა Watford რაღაცა და წავა მომ შევიდეთ იმაში ფანშოპში იქით არა ფანშოპში ა წავა მეგობრებო ხა ვართ Watford-ის ფანშოპში და ესეთი საინტერესო რაღაც არის ნახეთ ბეური გიორგი ჩაკვეტაძე მე ხლა ამას ვიყიდი ბევრს. გიოს მოვაწერინებ ხელს ამაზე და ვიდეოს ბოლოს აი ამ სტიკერებს, პლაკატებს ხელმოწერილს გავათამაშებ თქვენთვის, ასე რომ ყურადღებით უყურეთ ვიდეოს. Oh, I don't understand that. You know, you could have just counted how many they said. That's what I did. I did. Oh, well, you did it once before. ვინ არის სიმპათიური ხმაწვილი? ვინ არის? ხორიც ვინ არის ეს დაგვალ ყველგან ეს არის. აუ, ძმა დაგვასვენე, ჩემზე ამბობ და ყველს ჩამოვედი, ოთხორჯ ყველგან ეს არის. ეს გოლის ავტორი გიორგი ჭაბუკაა. ახ, ღმერთმა გისმინო ძმაო. ვიპრინტავენ. ვიპრინტავენ მაიკებს, მაისურებს. ჩაკვეტაძე ამ სეზონში კიდევ უფრო კარგად მოერგო გუნდს. უფრო თავდაჯერებულია. ფიქრობ, კარგი ევროპის ჩემპიონატი ჩაატარა, რაც მას ძალიან დაეხმარა. მან ძალიან სწრაფად მოიგო გულშემატკივრების გული. მაშინაც კი, როცა წინა სეზონში სხვა ფეხბურთელებისგან ძალისხმევის პრობლემა ჰქონდა, ის მუდმივად მაინც თავის მაქსიმუმს აკეთებდა. ყოველთვის დარბოდა ბურთით და აჯობნიდა საკმაოდ ძლიერ ფეხბურთელებს. ის გულშემატკივრების აღფრთოვანებას იწვევს, ნამდვილად მნიშვნელოვანი მოთამაშეა. ტოპლიგებიდან მას ალბათ ჩელსის ედენ აზარს შევადარებდი. ერთნაირი სათამაშო სტილი აქვს. მათ შეუძლიათ არაფრისგან რაღაც განსაკუთრებული შექმნან. ასევე ძალიან ხავს ტექნიკურად. ის ნამდვილად ტოპ კლასის მოთამაშეა. ჩემი ლოგიკური ეჭვი თქვენ უნდა იყოთ ქართველები. ჩემი აზრით. გამარჯობა. ჩემ როგორც ქართველები უნდა იყოს წესით, იმიტომ რომ ისეთი მაისური გაცვიათ ახლა თქვენ, რომ არა ხელმოწერის გამო. დიდი ხანია აქ ან აქ ეცხოვრობ? აქ ცხოვრობ, კი, მაგრამ საბა ჩამოსულია სპეციალურად თამაშისთვის. აგერა. მოგიწეს ხო თუ ისეთ ადგილას მოხდეთ და მოდი ხარ ხო თამაშზე? რამდენ გამოვისერეთ? შეიძლება ხარ თამაშიერ თუ პირველად? პირველად ვარ ახლა. იმედია რომ ისე ამორებს და რაც კარგი თამაში იქნება. შემატკიროს ძალიან დიდი სიხარული და სიყვარული. ძალიან დიდი მადლობა. ის ამჟამად ალბათ Watford-ის ყველაზე მნიშვნელოვანი ფეხბურთელია. ის ამ სეზონში ჩვენთვის საუკეთესოა. როცა პირველად მოვიდა, მაშინ ფიზიკურად ცოტა სუსტი იყო. ახლა ბევრად უფრო გაძლიერებულია. მას კარგად მიყავს თამაშები.
Ведь это Амаши Джалиан Хаус Джегрилиш, Амас Мискадмус Ломде Цамбовне. Из Камокча Лот Страпиарарис, Маграм Бултан Эртад Джалиан Техникурия. Карга Дахар Хепси Уцей Вишепнес. А сэр Мишна Амдула Цаагаус Джегрилиш. Самоз да мецамете цуце гаიყვანა გიო სიმართლე ხო წარმოდგენი არ მაქვს რატო იმიტომ რომ ერთ-ერთ საუკეთესო იყო მთელ თამაში თუ რამე შექმნეს ზეიმ მომენტებში ძალიან დიდი როლი ქონდა გიოს თუმცა ერთ-ერთია რაღაც არ ვიცი ეს დარჩენი კი 15 წუთი წინ 18 კიდე Thank you.
კილოცავ ძმა. Погод? Да, я. Да. ეს მე გავაპიარო ძმა, ეს გასაპიარებელი კაცია ძმა. ფოტო გადავუ ერთს მომ გადავუ. ამე გადავუ. დაი. დაი. No, every week is behind the barriers that you wait. Yes, yes, it is. Regardless, well, no, no, normally it should be, you guys should be behind. No, about many weeks, he's behind the barriers, that's it. Thank you so much. Thank you. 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 Thank No, you have one myself. You want? You're on. Okay. I'll take it. I'll send it. Thanks. Yeah. Thanks. Go, baby. Thanks. That hurts. Oh, my job. You look so good. Just. Remember this is the guy who used to feed to say it's a bowl for South Africa. Congratulations on the contract. 5 years you're staying, you're not going. I thought you were going. How old are you? Sorry. Saba. Matchi shemdeg brundebit sakhshi megobrebo. Jiganis sami kulis flobeli da chveni megobari data romelits ekskursiaze. Ekskursiaze unda tsaviqovat Londonshi. Gavaseirot ara? Akit masilis. Lomi galida gab. Pichos. ვიღაცები მწერნან გადაუჭამია იქა უროგო დღეს. ძმამში ჩამოვიდეს. ვის? შე? მე? შევიშვა რაღაც VIP-ში. ეგე იმაჭა. დამირეკის თან იქნა. სამილის საჭველი წაიო. მაგ როგორ? დაჟი პარკში ულანიეთ. საიდან ეგ ბილეთები? კაცი, გადა 50 ფუნტი. მე გადაიხარ. საიდან ეგ ბილეთები? ფეგურთელია ბიჭო, ვოტფორდი. ო, მაგა წინაზე ვიჭი ძმა, აი, ყარების. მუნჩი ვიცხრი. იგი ვერ მიჭი სანატრიალები მაგა. აქ ბიჭი იმისე რა ამას კი რა მანქანა მხი აქ ხუპირიქით ამოდის და აქიდან რომ მოდიო და ეგეთ ვიყურებოდი და დაიფცი აი ეუნები ის და გადაგიყო რა ახალა იავარო რო ეუნები აბაჩე ეს მიერ გადა პაკისტანის საიდან ხარო პაკისტანელი ვარ თქო ფანები ვიდნენ თამაშის მერე და საიდან ხარო ხო და სანდელის ფანი იყო ხო მე მგონი
სადაო საიდან ხარ? ამ პაკისტანიდან გიორგი ახალაი. იმენ ვაფშე ნაკრების ნაიკავს ვიდეო. მე ხო? გაბოვიჭო. ვიჯ მე შეგრე მეგონა თავი ისეთი ფორმა აქვს. აუ ეხა ამ ვიდეოს მე რამდენი დაამატებს დათას. არ მე დათას. დათას მა იმენა პოპულარული გაიჩნდა. ლომი. მომოწერა გაცხადე. შეიძლება მამარდა და ჩაკვენდა იმ გადაიქ ყარავი. მოუედით. ჩაკოს სეზონში ვართ. ჩაკო, ეს სამი მანქანა შენია? ბიჭო, ხო, შაბათკვირას მიხედება. შვენიერი პორშე. შენი ოთახიდან უღაც აქნევს ხელზე? მოდი უღაცაა სახლში. აა, რეც მომშია. არი არაფერი. ყოლი გო. ყოლი ემალ. წაი სატო არ მოდის. რა დავუნდა? ხო. ვაი, მეტყვი. შენი? ინაღავში არის. ერთი და ერთია ჩვენ შორის. და ეხა იქნება გადამწყვეტი თამაში, ხო? 3-0 ჩვენ შორის, ხო? და ჩვენ შორის. წა გაგიმართლა შენ. ჩემი ძმა. აი, შემოგთავაზებთ ეხა რა მოხდება გადამწყვეტი თამაში რა. ფიფას წარმატებული თამაშის შემდეგ ჩაუწია მუსიკას. ფიფას წარმატებული თამაშის წარუმატებელი, ვისთვის წარუმატებელი, წარმატებული 3 ლომი მიემგზავრება დასანაყრებლად. ბიჭო, გამოჩდი ძმა, დაუქნია ხალხ ხელი. არა, ეს ძმა. სიბნელე. ინგლისია, მაგრამ ზოგისთვის არ აქვს მნიშვნელობა. არციო სოქს ჩოთხა ინფილდში. არა თუ ინფილდ რო უძე, არამედ ინფილდში. შეიძლება საერთოდ ლომები და სიტყვი აბა არ ვიცი დახტან ჯარგოხებს არც არ ვაჭნოს გასწევს ვარჩეს კაი იყო რა სიტყვი ძალიან კაი იყო კაღობები ვარ თან მე პროფესიონალი ჩემი სიტყვი და ჩემი დისციპლინა ვარ ჩემი აგვინ აი, ბიჭო, რა გჭიშიჩი. აი, შეგდო. აი, სეზონის გიჟი, მეგობრებო, ვინმე თუ გაინტერესებს როგორ გამოიყურება. დაუგდა. არციო ის ხო იცა? არციო, ძა. გამეყინა. წავედი და სახში. უნდა უყუროთ ყვარას თამაშს. ორი გოლი გვიწერია აგერ. ორი გოლი გვინდა ახლა ყვარასი და მერე გვინდა რეალი ატლეტიკოს X. გაგიფუჭები.
Ganavi buçetori arca olsa ve falan. Սվենեբա, խուչեմ գայի տանա։ Նա։ Ամի նախիրան գայի։ Դա պոտոսեսի համի դիս։ Սվենեբիս պերիոչ։ Սվաս գատով ուղել թիմա։ Երդի ուղել դոգչա։ Վերգավի գայի։ Երդի ուղել դոգչա։ Իչ էբ եգրում գիրաս Եխան ուղապիտ կուլավ ուղամազեսի գիրոգը չակույդադիս ավտոմոբիլշի դա մյուդյուարդ ոտպորդի սատ ուղմը բազազ է մեջ եմ ձլ եկսկուզի ուրա չեմ ոգտավազոտ ուղամազեսի սատսովիս կադրեմի Ակսու եսի է խով է դումիլի սուպլեպասի գենեպս բատոնի ստումարի Տաթա, սու եսի է խովի ակ Հասիազ գաշտ Հասիազ էր Հովուծ ունա պասուխի Մի ու ալտմոգ լիս մեկոբրելու դա Հեցտեմիտ սա ինտերեսոտ ադրելու Հեմ ուգտավոզոտ ոտքորդի բազի դան դա ասև է Հավու է սա ուբրոտ ռանդենի մե պերսոնաս ուշողոտ ադգլզ Հատու իպին է ծալգ է է Հան? Համ սաչիս Ակ սաչիս? Իստ կարգիր է տոխարով Չիտ սախիս գամ Մարդնա, մարդնա, հատու իպին է ծալգ Այն իրան նշուն ու Նե է է իտ մայն 3, 2 Ուրբի խարշե գիտխոյպս Դիախ գիսմ Հատո իրբինետ սալկե գանցալկ էր ուղատ վարջիսիս բողոս Չիր դեղա, մեսը չիր ոյվ այմ ասկի դավոպիսես Այս, այս, ասկ Չեն, ակվար Չեն, ակվար Չեն, ակվար Չեն, Ասոլ սեզոնշի գիյորգիստան խոտ օրի թումոմից է մուշալովա, ասիրոմ գամիջ իրդեպա շեվադարոց ինը սեզոնս, ասցիր է պրոբլեմա հկոնդա։ Պիկրում աս ախլա ու պրոմետատ ու ատամաշև թմոյդնիս ծենտրշի, ծինապցպնոլ Ան իցիս ռոգոր շիարջիոս պոզիցիա, շեու իդես իրմեշի թու դայիխիոս ու պրովկը։ Ուրդան կարգադամ գարեպս կոնտակց, թամշովս թավ դա ջրեպուլոտ։ Ինդարում գայիտանոս մետի, գաղաք էթոս մետի սա գոլի պասի, մեմ իսկան �
ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა ასეთი მაღალი დონის ფეხბურთელთან მუშაობა. მისი ტექნიკა, სისწრაფე, ინტელექტი საკმაოდ მაღალი დონისაა. ჩემთვის როგორც მწვრთნელისთვის ნამდვილად სასიამოვნოა გუნდში ასეთი კალიბრის მოთამაშის ყოლა. უცბელად რომ გითხრათ, როცა მე თვითონ თამაშობდი ნახევარმცველის პოზიციაზე, ძალიან მომწონდა მაღალი ინტელექტის მქონე შემტევი ნახევარმცველები. გიორგის ჩემზე უკეთესი შემტევი უნარები და დრიბლინგი აქვს. თუმცა მისი ინტელექტუალური თამაში ჩემს სათამაშო კარიერას მახსენებს და ეს მომწონს. შესანიშნავია, რომ გიორგიმ კლუბთან ხელშეკრულება გაახანგრძლივა. ყოველნი მოხარულები ვიქნებით, თუ ის მთელი ამ დროის განმავლობაში ჩვენთან დარჩება. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ის თავადაც ბედნიერია. კლუბი მას მხარს უჭერს. გიორგის თავს ბევრი კარგი რამ ხდება. ახლა გუნდები მეტად შეეცდებიან მის აყვანას და თამაშიდან გამოთიშოს. ასე რომ უნდა ვიყოთ კრეატიულები და მოვიფიქროთ, როგორ მივაწდინოთ მას ბურთი. ის ყველა თამაში დიდ როლს ასრულებს. ვიხარია, რომ ის თავის მომავალს უოტფორდს უკავშირებს. პირველ რიგში მისი ძლიერი მხარე ბურთის მიღება, მეორეა ბურთით გადაადგილება, მეტოქეების ჩამოცილება. როცა ბურთი აქვს, ის კიდე უფრო სწრაფად მოძრაობს. ხოლო როცა უბურთოდა, ის კარგად არჩევს პოზიციებს. სუსტი მხარის დასახელება გამიჭირდება. ალბათ როცა უბურთოდა, შეუძლია უფრო მეტი ინტენსივობა ჰქონდეს, თუმცა ბურთით ის ძალიან გვეხმარება. მე გიორგისთან ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს. მართალია, ის ბევრს არ საუბრობს, თუმცა უყვარს ფეხბურთზე ლაპარაკი. ზოგადად ის ძალიან მშვიდი პიროვნება. თანაგუნდელები მას იღებენ ისეც, როგორიც არის, და არ ცდილობენ, რომ რამენაირად შეცვლა აიძულონ. თავისი სიმშვიდით ის ახალგაზრდებისთვის ძალიან კარგი მაგალითია, თუ როგორი მაღალი დონის პროფესიონალია განსაკუთრებით მოედანს მიღმა. ის ძალიან სწორად ცხოვრობს, ზრუნავს თავის ხელზე. თავისი სიმშვიდით მას შეუძლია იყოს ლიდერი. როგორც გქვია თქვი, ჩემთვის როგორც ახალგაზრდა მწვრთნელისთვის მასთან მუშაობა პრივილეგია. ძალიან ვისიამოვნე გიორგის თამაშით ევროპის ჩემპიონატზე. თანაც ახლა ქართულ ფეხბურთში ინვესტიცია გვაქვს ჩადებული. ასე რომ ვაპირებ მიოდევნო თვალი გიორგის თამაშებს საქართველოს ნაკრებში. შესანიშნავი იყო, თუ როგორ გაერთიანდა მთელი ქვეყანა ამ გუნდის გარშემო. ფიქრობ, ამან წლიონდელი ევროპის ჩემპიონატი განსაკუთრებული გახადა. მინდა მადლობა გადაუხადო ქართულ ხალხს. იმედი მაქვს გავაგრძელებთ გიორგის განვითარებას როგორც ფეხბურთელის. მეგობრებო, ვიდეოს დასასრულში ვართ გასულები, თითქმის ბოლოსში ვართ და აი ჩაკვე თქვენთვის აწერს ხელს პლაკატებს, სტიკერებს, რომლებიც გათამაშდება ჯეოთიმზე. ამისთვის კი საჭიროა, რომ უბრალოდ კომენტარი დატოვოთ ამ ვიდეოში, ამ ვიდეოს ქვეშ ეს ვიდეო მოიწონოთ და რენდომ პრინციპით აი ეს მოწერიანი სტიკერები გახდება თქვენი. ესეც ასე მეგობრებო, ჩვენი ვიდეო და ვლოგი ჩაკოსთან დასრულებულია. მადლობა გიხდით ყველას, ვინც უყურეთ, მოიწონეთ ეს ვიდეო, ამ ვიდეოში უნდა გამოიწერეთ ჩვენი არხი. იმედი აი სიამოვნეთ ვიდეოთი, რა თქმა უნდა არ დაგავიწყოთ კომენტარების დატოვა, იმიტომ რომ შესაძლოა ერთი ჩვეულებრივი დატოვებული კომენტარი თქვენ მოიგოთ ჩაკოს ხელმოწერილი პოსტერი. უფრო მეტი ვიდეოსთვის კი უნდა გამოიწეროთ ჯეოთიმის YouTube არხი, იმიტომ რომ როცა უკვე ამ ვიდეოს დადო თქვენ გეცოდინებათ უკვე სად ვარ და შემდეგ ვიდეო რომელ ფეხბურთელთან ერთად დაიდება. თუ არის დადენეთ თვალი ჩვენ სოციალურ ქსელებს. მადლობა და მომავალ შეხვედრამდე. ჩაკვე, დაემშვიდო ხალხს. აი ესეთი ამაღლებული განწყობა დაემშვიდო.